მე ვარ დედაენის წიგნი. ჩემი ცხოვრება იწყება მაშინ, როცა პატარა ხელები პირველად გადაფურცლავენ ჩემს გვერდებს. მე ვარ პირველი ნაბიჯი ცოდნისაკენ, პირველი ასო, პირველი სიტყვა და პირველი აღმოჩენა. ჩემს ფურცლებზე პირველად ისწავლება ასოები. ა როგორც სიყვარული, ბ როგორც მეგობრობა და ყოველი ახალი გვერდი პატარა გამარჯვებაა. მე არ ვარ უბრალოდ წიგნი, მე ვარ გზა, რომელიც ბავშვს აზროვნების სამყაროში მიღავს. მე ვასწავლი კითხვას, წერას და ყველაზე მთავარ ენას, რომელიც ქართველს ქართველად აქცევს. ჩემი ისტორია იწყება იმ ადამიანებით, რომლებსაც სურდათ, რომ ქართველ ბავშვებს მშობლიური ენა ადვილად და სიყვარულით ესწავლათ. მე არ გავჩენილვარ შემთხვევით, ჩემი შექმნა იყო დიდი შრომის, ფიქრისა და სიყვარულის შედეგი. მასწავლებლებმა, მწერლებმა და განათლების მოყვარულებმა ერთად შექმნეს გზა, რომლითაც ბავშვები ასოებს ისწავლიდნენ. ასე დავიბადე მე, პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი წიგნი, რომელიც პირველი ნაბიჯია ცოდნის სამყაროში. მე ვხედავ პატარა თვალებს, როგორ კითხულობენ ჩემ ტექსტებს, როგორ სწავლობენ შეცდომებით და როგორ იზრდებიან ჩემს გვერდებზე. მე მათთან ერთად ვიზრდები, მათ ვასწავლი კითხვას, წერასა და ენას, რომელიც ქართველს ქართველად აქცევს. მე ვცხოვრობ სკოლებში, მერხებზე და ბავშვების ხელში და თითოეულ გვერდზე ვატარებ ისტორიებს. დრო გადის, თაობები იცვლება, მაგრამ მე ისევ აქ ვარ, როგორც პირველი წიგნი, რომელიც ბევრმა ბავშვმა აიღო ხელში. მე ვარ დედაენის წიგნი და ჩემი ყველაზე დიდი სიხარულია, როცა ვხედავ, როგორ ამბობს პატარა ბავშვი პირველად, მე ვიცი კითხვა. მე ვარ დედაენა, ჩემი ისტორია გრძელდება ყოველ ახალ ბავშვთან ერთად.